მოგზაურობა ძალიან მიყვარს. ყველა კარავი გავშალეთ. გინდა ვითამაშოთ? კი, დამავიწყდა. გინდა საგანძური მოვძებნოთ. რა? ასეთი თამაშია. მინიშნებებს უნდა მიყვე და განძი იპოვო. რა კარგია, საგანძური ვითამაშოთ. მინიშნება ვიპოვე ოქროს ბანტი. ამას გავიკეთებ. რა ლამაზია. საგანძურს უახლოვდებით. აბა ვნახოთ, აქ არაფერი არაა. ой, ეს ჩიტი მგონი ცუდად არის. ვუნკურნალებ. გონი, დოთიმ ახალი მინიშნება იპოვა. არა, დოთი? დოთი, აქ არ არის. შენთან ერთად არ იყო? არა, მეგონა შენთან ერთად იყო. დოთი? დოთი, სად ხარ? დოთი, მინიშნება ვიპოვეთ. აქ არ არის. ხომ არ დაიკარგა? დოთი? დოთი? როგორ შეგვაშინე? გოგონა დაიკარგე. რას ამბობთ? ჩიტები ვიპოვე. ავადარიან და უნდა ვუნკურნალოთ. ჩვენც დაგეხმარებით. ყველას მივხედავთ. ჩიტები ვიპოვეთ და ვეხმარებით. მერე ჩვენი თამაში. ეგ სულ დამავიწყდა. დავეღალეთ და მინიშნებებს ვეღარ მოვძებნით. მთელი დღეა დაურბივართ. არა უშავს. თავარია რომ ჩიტები გადაარჩინეთ. ახლა ყველა კარგად არის. რა თქმა უნდა, დოთი, შენ მსოფლიოში საუკეთესო ვეტერინარი ხარ. მადლობა. საგანძური. რა კარგია, როგორ მშია. საქანელო შეხედეთ. ყველა ქმოდით. ჯადოსნური შოუ იწყება. ყველაფერი მზად აქვს. ოქროს საწოვარად წამოუღია. რამე უნდა გააფრინო? ხუდიდან კურდღელს ამოიყვან? კარტით ფოკუს გვაჩვენებ? არცერც არ ვიზამ. ახლა ამ ბურთს ჩემი ჯადოსნური ყუთით გავაქრობ. აბრაკადაბრა. ვაუ! ნამდვილი ჯადოქრობა. ბურთი სად გაქრა? არ ვიცი. მოიცადეთ, რაღაც მოვიფიქრე. აბრაკადაბრა. მეც უნდა ვცადო. მეც მინდა. ეს აღარ მინდა. აღარ მჭირდება. მოიცადეთ, ჯადოსნური ყუთის ასე გამოყენება არ შეიძლება. ყველაფერი კარგადაა, ლალა. ნივთები თავისით ქრება, ძალიან კარგია. მაგრამ ასე არ შეიძლება. ლალა, ნუ გეშინია, ყველაფერი რიგზეა.
მოდი ახლა სკამს გავაქრობ. მე კიდევ სარკეს. მე წავალ და რამეს მოვიტან. აუ! რა მოხდა? ახლოს დახმარება სჭირდება. რა მოხდა, ლალა? არ გადმოვდივარ. ეს ნივთები საიდან გაჩნდა? რაც ჯადოსნურ ყუთში ჩააწყვეთ, ყველაფერი აქ არის. გონი ეს არ უნდა გვექნა. ცუდად გამოგვივიდა. ოდიში, ლალა, გვაპატიებ. არა უშავს. არ ვიცოდით ეს ნივთები სად წავიდოდა. საუკეთესო ხარ, ლალა. შეხედეთ, ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდა. ჩემი ბურთი. ბურთების აუზი გვაქვს. რა კარგია. მადლობა შენ სახლში რომ დაგპატიჟე, ქეითი. შეგვიძლია აქ მთელი დღე ვითამაშოთ. როგორი ლამაზია. ჩემს სახლს ლიფტიც აქვს. ქეითი, ეს ყველაზე ლამაზი სახლია, რაც მინახავს. ძალიან მომწონს. საახთ გამოკვერცხებიც მოვიტანე და შეგიძლიათ შეღებოთ. რა კარგია. ძალიან ლამაზებია. ჩემი ძალიან მომწონს, მაგრამ უნდა შევჭამო მშია. მოიცადე, ლედი, მოდი ჯერ ეზოში დავმალავ. ყველამ ერთად მოვძებნოთ და გავერთოთ. კარგი? შეგიძლიათ ძებნა დაიწყოთ. ყველა კვერცხი ეზოში დავმალე. რა საინტერესო, მინდა ყველა კვერცხი ვიპოვო. დავიწყოთ. რაღაც ვიპოვე, მაგრამ ეს კვერცხი არ არის. კვერცხის ნაჭუჭია, რა მოხდა? გონი რაღაცამ შეჭამა. შეხედე, აქაც ნაჭუჭები ყრია. ლედი, კვერცხებს რა მოუვიდა? ყველა გადახილია. რა მოხდა? მოკლედ კვერცხებს ვეძებდი და უცებ ტყიდან ცხოველების ოჯახი გამოვარდა. რა უნდათ? პატარებისთვის საჭმელს ეძებდნენ. ავდექი და ყველა კვერცხი მივეცი. მართალია, ყველგან თათების ნაკვალევია. აბა ახლა რა შევჭამოთ? შეგვიძლია რაც დარჩა ის კვერცხები გავიღოთ. ყველა არ მოგვიძებნია. მართლა შეიძლება? რა თქმა უნდა. ლედი, კარგი ქენი ცხოველებს რომ აჭამე. ყვაჩახ. და საახთ კომოტკბილეულით. შეხედეთ, საკვამურიდან ჯადოსნური ბუშტები ამოდის. წავედით, უკვე გვიანია. ყველა მზად ხართ? კარგი დღეა და შეგვიძლია ტყეში გავისწეირნოთ. თან შეგვიძლია, რასაც დავინახავთ, ყველა ყვავილის და ჩიტის სახელი ვთქვათ. რამდენი ყვავილია? რა ლამაზები არიან. ყველა სახელი ვიცი. ეს ზიზილა, ეს ვარდია, ეს კიდევ მზესუმზირა. რა მოხდა, ლალა? ხომ არ გაცივდი? არა, ცხვირი მეფხანება. გამარჯობა, რას აკეთებთ? გონი ყვავილების გამო აცემინებს. კარგად ხარ? გონი სამუდამოდ ასე დავრჩები. რა სისულელეა, სახლში მაგის წამალი მაქვს და გიშველის. გინდა მოგიტანა?
მაგას დიდი დრო დასჭირდება. რას ამბობ? ამ მანქანით 2 წამში აქ გავჩნდები. წამალს ავიღებ და მაშინვე აქ გავჩნდები. ცი! ნუ გეშინია, მალე დაბრუნდება. იმედია მართლა მალე მოვა, თორემ ამას ცხვირი პომიდორივით გაუწითლდება. ცი! მოვედი! ცი! თუ ამას ბოლომდე დალევ, მალე უკეთ გახდები. მადლობა, ფენსი. დარწმუნებული ვარ, ლალა მალე გამოკეთდება. არაფრის. თუ რამე დაგჭირდეთ, ჩემი მანქანით უცებ მოგიტანთ. ვაი, გონი მანქანაში ცრემლები გამითავდა. მადლობა, ფენსი. ახლა ბევრად უკეთ ვარ. შენმა ჯადოსნურმა ცრემლებმა ჩემს მანქანას უშველა. ახლა შეგიძლია გზა გააგრძელო. რა ბედნიერი ვარ და ყველაფერს როგორი კარგი სურნელი ასდის. ისე დამეწყო. საუკეთესო ვალენტინობა იქნება. მართალია, მაგრამ როცა ოთახის მორთვას მორჩებით, მე რა უნდა ვქნათ? შეგვიძლია ნამცხვარი გამოვაცხოთ და მისალოცი ბარათები გავაკეთოთ, მიმღეროთ და ვიცეკვოთ და ბევრი ვიხტუნოთ და ვირბინოთ და ლეა უკვე გაერთო. ლეა, დამშვიდი. ჯერ არ დაგვიმთავრებია. მართალია? მაშინ წავალ და რაც დარჩა, იმ მოსართავებს 5-დან ამოვიღებ. ცარიელია, მოსართავები აღარ გვაქვს. საწავი და ბევრი გვქონდა. რა ლამაზია ჩემი ოთახი. მისაღებ ოთახში მოსართავები ვიპოვე და ყველა ჩემს ოთახში დავკიდე. მაგრამ მგონი რაღაც საკლია. აბა ვნახოთ. ესეც ასე. ახლა მსოფლიოში საუკეთესო ოთახი მაქვს. კარგია. ყველაფერი როგორი ლამაზია. გინდათ ოთახის მორთვაში დაგეხმაროთ? კარგი იქნებოდა, მაგრამ მოსართავები დავკარგეთ. არ ვიცით სად არის. შენ ხომ არ იცი? მე? უი არა, არ ვიცი. თუ არც ლეა მიცი სად არის, მაშინ ბაღში მოვძებნოთ. წავედით. არაფერია. აქ მხოლოდ ხეები და ბევრი ბალახია. მოსართავები არ საჩანს. იმდენივე ძებეთ უკვე დავიღალე. მე ცოტა მეძინება. შეიძლება რომ დავიძინოთ? მერე ჩვენი წვეულება იქნებ სხვა რამე მოვიფიქროთ. მოსართავების გარეშე მაინც არაფერი გამოვა. მინდოდა ყველასთვის ნამცხრები გამომეცხო. არა უშავს ქონი. სხვა დროს გამოაცხე. რაღაც უნდა გითხრათ. მოსართავები მე ავიღე. რა? მოიცა რატომ აიღე? მინდოდა ჩემი ოთახი მომერთო. რატომ არ გითხარი? იმიტომ რომ შემრცხვა. მაპატიეთ. არა უშავს ლედი. შეგვიძლია ერთმანეთს ყველაფერი ვუთხრათ, იმიტომ რომ მეგობრები ვართ. მართალი ხარ. მადლობა რომ შემახსენეთ. რა კარგია. რა ლამაზია. ნამცხრები გამოცხვა.
ახლა მართლა ყველაზე საუკეთესო ვალენტინობა გვაქვს.